შემოუერთდა აწარმო საქართველოში თავარი ინტერესი აქ არის რომ მცირების საქართველოს მთავრობის მიერ შემუშავებულია სხვადასხვა პროგრამები საქართველოში ბიზნესის ხელშეწყობის მიზნით და დღევანდელი შეხვედრა არის კარგი მაგალითი იმისა, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენს რეგიონში ბიზნესის განვითარება. ჩვენ მივესალმებით საქართველოს საქართველოს სააგენტოსა და რუსთავის მერის ერთობლივ ღონისძიებას და მინდა გითხრათ, რომ რუსთავს როგორც ქალაქს გააჩნია ძალიან დიდი პოტენციალი ბიზნესის განვითარებისთვის, არსებობს დიდი მოტივაცია და ბიზნესმენების ხელშეწყობით ჩვენ ფიქრობთ, რომ ბევრ რამე შეიძლება გაკეთდეს და ქალაქის ბიზნეს როგორც სექტორი შეიძლება განვითარდეს.